გაერო-ს ქალთა ორგანიზაციის მხარდაჭერით სამეგრელოს რეგიონში 300-მდე ფერმერმა ქალმა ბიზნესის დაწყებისა და განვითარების შესახებ ტრენინგები გაიარა. 8 თვის განმავლობაში ფერმერთა, სკოლის, მონაწილე, ქალებმა, მეწარმეობის, არსი, საინვესტიციო, წინადადებების, მომზადება, ბიზნესგეგმის, შედგენა და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები შეისწავლეს. კურსის დასრულების შემდეგ მათ შესაბამისი სერტიფიკატებიც გადაეცათ. 2021 წლიდან სამეგრელო-ზემო რეგიონში გაერო-ს ქალთა ორგანიზაციისა და გაერო-ს სურსათის და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის მხარდაჭერით ფერმერთა სკოლები ფუნქციონირებს. სკოლები პროექტის ფერმერ ქალთა ეკონომიკური გაძლიერების ხელშეწყობა, რძის პროდუქტების წარმოების ხელშეწყობის მხარდაჭერით ფერმერთა საველე სკოლების მიდგომების გზით ნაწილია და შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის აგენტოს დაფინანსებით ხორციელდება. გაერო-ს ორი სააგენტო, გაერო-ს ქალთა ორგანიზაცია და გაერო-ს სურსათისა და სოფლის მეურნეობის სააგენტო ერთობლივად ახორციელებს პროექტს შვეიცარიის განვითარების სააგენტოს დაფინანსებით, რომლის მიზანია 20 ფერმერთა სკოლის შექმნა სამეგრელოში და მათი ამუშავება. ანუ ფერმერთა სკოლა ითვალისწინებს ყველის გაკეთების თემაზე, ტრენინგების გავლას, ასევე ქალთა უფლებებზე, ლიდერობაზე და ფინანსურ განათლებაზე ხელმისაწვდომობას. ლიბერტისთვის ქალების გაძლიერება არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი. შესაბამისად ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ და ბედნიერები ვართ, რომ შესაძლებლობა მოგვეცა და ვიყავით ჩართულები ამ პროექტში. 300-მდე ქალმა მეწარმემ გაიარა ტრენინგი ჩვენი თანამშრომლების აქტიური მხარდაჭერით. ჩვენ ვაგრძელებთ მათთვის ჩვენი გამოცდილების ცოდნის გაზიარებას. ამ პროექტმა მომცა ყველაზე მთავარი და პირველი, როგორც ქალი ძალიან ძლიერი ვარ, მაქვს ფინანსური მხარდაჭერა, მხოლოდ შემოვიფარგლებოდი ქართული სულუგუნით. ამჟამად ვაწარმოებ ევროპულ ყველს, რომელიც გამაქვს ფესტივალებზე და ვარ ძალიან ძლიერი.